მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი ტარო, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე წრიული ტარო. ორივე ვიცით უკვე. და ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ასეთ თემაზე, რისი გაგებაც გსურთ ტაროსგან. აი ზოგადად ვისაუბრებ, რამდენადაც მე თქვენ ვერ ხედავთ, ასეთივე ზოგადი გაშლა იქნება. Წრიული ტარო, როგორც გითხარით. Რისი გაგებაც გინდათ ტაროსგან? Დავსვავთ 6 შეკითხვას ტაროსთან. Პირველი, თქვენი პიროვნება ზოგადად მიმოვიხილავ, შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს ეს პასუხი, ვიღაცაზე არა, რამდენადაც ჩვენი არხი ძალიან ბევრ ადამიანს აქვს უკვე გამოწერილი და ეს არის საჯარო გაშლა, კიდევ გიმეორებთ და ეს არ უნდა დაგავიწყდეთ, ამიტომ ნებისმიერი ინფორმაცია, რაც არ უნდა გაჟღერდეს ჩემს ვიდეოებში, არ უნდა გააセრიოზულოთ. ამიტომაც ეს არის საჯარო გაშლები ჩემო გარგებო. თუმცა წერენ ადამიანები, რომ ჩემზე რეზონირდა, ჩემზე ახტა და ასე შემდეგ. Ну, ესეც ხდება. Ესე იგი, პირველი შეკითხვა იქნება თქვენი პიროვნება. Როგორ ჩანხართ? Ამისათვის უნდა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს. Ნახოთ, აბა, თქვენი პიროვნება როგორ ჩანს, როგორ ხედავს ტარო? Თქვენს პიროვნებას. Კარგად არჩეხოთ, კარგად. Თქვენი პიროვნება როგორ ჩანს? Ამოვიღოთ სამი არკანი. Რომ შეავსოს ამ სამ არკანმა რაღაც ერთი ინფორმაცია მომცეს. Ეს ერთი, ეს მეორე, ეს მესამე. Სასწაულია, ხალხო. Თქვენი პიროვნება, მე არ ვიცი ხლა თქვენ ვინ ხართ, ვინ მიყურებთ, ვინ გამოგზავნით ასე ინტენსიურად თქვენი ეს ფიქრები, თქვენი ენერგიები, თქვენი ინფორმაციები, საითაც მიდის ჩვენი ფიქრი, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც, თქვენ ჩვენი ენერგიაც. Ასე რომ, ჩემო კარგებო, არ გაგიკვირდეთ, როცა თქვენ კონკრეტულ პიროვნებაზე ფიქრობთ და მან გადმოგირეკოთ. Არ გაგიკვირდეთ, ვინაიდან მენტალურ დონეზე რამდენადაც ჩვენ ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული, თქვენი ფიქრები მისდის მას. Ხო, ესე იგი, ნახეთ, ვიღაცის ფიქრები მოვიდა ახლა აქ ჩემამდე და ამოვიდა სამი არკანი. საუბარია თქვენს პიროვნებაზე. Ამას შეხედეთ. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Როგორი პიროვნება აქ წარმოდგენილი? Პირველი, ეს არის ადამიანი, რომელმაც გააცნობიერა თავისი გადათმული ნაბიჯები, მოახდინა გადაფასებები, აიხილა თვალები და ახლა სამყაროს და საერთოდ მოვლენებს უყურებს სხვა თვალზე. Უფრო ჯანსაღად, უფრო რეალურად და ასეთივე როიტყვენ ჭკვიანური ნაბიჯების გადადგმა შეუძლია უკვე ახლა ამ ეტაპზე. Შემდეგ, აი ეს არგანი ჩანს ადამიანი, რომელიც უკვე სამყაროსთან დაახლოებულია და სამყაროს არ აყოვნებს, თითქოს რაღაცით იმსახურებთ თქვენ. Სამყაროდან ბონუსებს, ქულებს, მადლს. ნახეთ, რამდენი მადლი მოდის თქვენგან, შეხედეთ. ეს თქვენი პიროვნება, უკვე დამშვიდებული, გაწონასწორებული, რაღაცა ძლიერი ქარბორბალა უკვე წარსულშია, რაც თქვენ გამოგივლიათ უკვე. ეს მეორე, მესამე. Აი ნახეთ, აქ ჩანს უკვე გაცნობიერებული ადამიანი, ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც შეუძლია კი არა და რომელმაც შეიცნო უკვე საკუთარი თავი. Ვინ ხართ თქვენ? Აქამდე თქვენ არ იცნობდით საკუთარ თავს, ხო? ეს მოიტანა თქვენმა განსაცდელებმა, თქვენმა ცხოვრებისეულმა გაკვეთილებმა, რომ შეიცანეთ საკუთარი თავი. Რა მომენტში რისი გამკეთებელიც ხართ? აი ეს ყველაფერი მოახდინეთ გადაფასება, რა ნაბიჯები გადაგიდგამთ, რა ნაბიჯებს დგანთ და რა გინდათ საერთოდ. რისთვის მოსულ ხართ ამ ქვეყნად, ხო? აი ამას ყველაფერს თქვენ უკვე აცნობიერებთ ეხლა. ისეთ პერიოდს გადიხართ. ყველაფერი ცუდი არის წარსულში. Და ვნახოთ ახლა, განვაგრძოთ გზა. Ეს დავახასიათეთ თქვენი პიროვნება. Მეორე შეკითხვა. Ესე იგი, რისი გაგებაც გინდათ ტაროსგან? Მეორე შეკითხვა არის ეს. აი ეს საკითხი. თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხთან მიმართებაში ტარო? ვნახოთ აბა, აქ ამას შევეკითხოთ თუ ისე ოშოძენ ტაროს. ოშოძენ ტაროს შევეკითხოთ. თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო? Თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ? Აჰა, ისევ იგივე ამოვიდა, ნახეთ.
Am să găt fan mi-am arteba și chance să te situație. N-a fi tehla da gurdit, răgat sau n-a cunut. Ai cum mod credat? N-a gătse. Ai n-a gătse naidat nisli. Adamianis chdili vitrom are răgatse. Dgeba, ei să Adamiani dgeba da i-am arteba, ho, i-am arteba celșida, samparos. Uahlov deba, ak piramida, șans, piramida e sarit armateba, adamieni sulis ganvitarba, mental urat gaski, vos neba tre, nahet, tre, da nahet, ogoris hive bia, htis, madali modis, vars glavebi, esei, irahteba, tkven am saget, htan mi martebaši, tkven gabedinirept, es saget, hi, ai, am saget, hi, tkven tals, hedat, mudita, ja se vidrodi, tkven stals, am saget, hi, hedat, zalian bedinirat, est kvenia. Tkvenia da aravis armis intuplebas rom shegetsilot. Ramnedat tkven gekutrit. Samqaromats ese chatvalo rom es ari tkveni da tkven ibrzvit kidevats am sagitkhis ganxortsielibistvis. Vnakhot aba erti tsreul taro shevekitkhot. Tsreul taro shevekitkhot aseti shegitkhvit miumartot. Samqarodan gamotsvebebi, tsqalkhvesha dinebebi da sad aris ai sagitkhi bolosabolos. Momavalshia, tsasulshia, ra adgilas ari gacherebuli, tu vnakhot ais qvelaperi. Tu uke imqopebit am chanapikrshi vnakhot. Ese iki meore shegitkva tkven am sagitkhdan mimartebashi, rogor khedavt da ro tkven am sagitkhdan mimartebashi. Akats amovireb Samarkands 1 ორი სამი ერთი ორი სამი გამოწვევა გამოწვევის ზონაშია ერთი არგანი გამოწვევის ზონაში ანუ ნახეთ რას გეუნებათ სამყარო თქვენ ძალიან მსუბუქად უყურებთ აღნიშნულ საკითხს არც ისეთი გასართობი და არც ისეთი ადვილი და მარტივი მისაღწევი არ არის და საერთოდ ეს სიტუაცია არც ისეთი უბრალო და მარტივი არ არის როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ და ამიტომ ცოტა მეტი სირთულე და მეტი დაკვირვება გამოიჩინეთ ამ საკითხის მიმართ აი აქაც შანსი ნახეთ თქვენი დასახული მიზანი კი ბატონო არის ძალიან ინტენსიური ენერგიები თქვენგან მოდის რომ გინდათ მიაღწიოთ აი ამ თქვენ შანაფიქს, მაგრამ ნახეთ რა არის. Როცა ადამიანი რაღაცას აპირებს, ხო? უკან გასაქცევი გზაც უნდა იცოდეს, როგორ უშველოს თავს. თქვენ აქ ჩანხართ, რომ გინდათ, გსურთ და აი ამ გზით მიდიხართ. Მაგრამ უკან დასახევ გზაზე არ ფიქრობთ, და ამ დროს საჭიროა ამ სიტუაციაში. აქ უნდა გაითვალისწინოთ თქვენ რისკები. Ფაქტორები, რისკ ფაქტორები, წყალქვეშა დინებები. Რა გსურთ, რას აქ არის თქვენი ადგილი? Აცნობიერებთ ამას ყველაფერს, ნამდვილად არის იქ თქვენი ადგილი? Იმ თქვენს დასახულ მიზანში, სიტუაციაში, რას თქვენ გაქვთ უკვე გონებაში ჩამჯდარი, რომ აი უნდა იყოთ და ის უნდა მიიზიდოთ. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახე, ღვთის მფარველობა. Parveli angelozis ფრთებქვეშ იმყოფებით ეს მომავლიდან მოდის ძალიან ახლოს არის ეს ძალიან ახლოს არის აი ეს ემოვა და მოგიახლოვდებათ კიდევაც მაგრამ აქ არის აქ ჩანს მარტო არ ხართ თქვენ ამ სიტუაციაში აქ არის ორი ადამიანი აქ არის ორი ადამიანი ერთი თქვენ მეორე ნუ თქვენი პარტნიორი თუ ვიღაც ან შეიძლება ორი სიტუაცია, ერთი თქვენი სიტუაცია, მეორე აი სიტუაცია, რომელსაც ფიქრობთ რომ აღმოჩნდეთ. Ეს ორი სიტუაცია. Ნახეთ ახლა რა ხდება, აქ ერთი არის მაღლა, მეორე არის ქვემოთ. Ერთი არის უფრო სუბიექტი, მეორე არის ობიექტი. თქვენ ავსებთ ამას. Არ ვიცი მე ახლა რომელი ხართ, თქვენ ხართ თუ ის სიტუაცია, მოკლედ აქედან რომელიღაცა ხართ თქვენ. Რომელიღაცა არის მკვებავი. Ეს კვებავს ამას, ეს ავსებს ამას. Ცარიელს. Ხო? Აი აქ უნდა
Ezegi, unda moahtinot, tkuen ragat, rogorc ai igavarakis enaze gesaubrebit. Ramnedatats mi ar vici tkveni situatsia. Mi ar vici tkven ekhla rasapirebt, kho? Tkven tkven gavsebt es situatsia, tu tkven avsebt am situatsias. Romeli gatsa khart energo vampiri, romeli gatsa energieps igebt ertmanetisgan. Sheileba ak chans ori adamiani, sheileba ori situatsia. Შეიძლება ორი ადამიანი. Აი ხო თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ რაზეა საუბარი. Როგორ ფიქრობთ, ეს ორ ადამიანზეა საუბარი თუ ორ განსხვავებულ სიტუაციაზე? Აი ესეთი რაღაცები. Ძალიან ცუდი, აი ამ ხრივე საჯარო გაშლა მე თქვენ ვერ ხედავთ. Ამას ხომ მე ხა შეგეკითხებოდით. Აი ხედავ აქ ორი ნივთია, ხო? Გადასხმა ხდება ერთიდან მეორეში. Წყალი არის ენერგია. Ertmanets qvebaven. Ese iki es rasan dagavsho tkven am sagitqtan mimartebashi, tkven am sagitqtan mimartebashi. Ai romeli khart ekhla tkven am sagitqtan mimartebashi? Es khart tu es. Es tu khart mashin tkvenzia damokidebuli es situatsia. Tkvenzia damokidebuli is pirovneba. Tu განვიხილავთ როგორც პიროვნებას. Თქვენ მართავთ იმ პიროვნებას. Აი რაღაცა ესე. Მოდი ვნახოთ ახლა შევეკითხები ოშო ძენ ტაროს თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ. Თქვენ ამ საკითხთან მიმართებაში როგორ ხედავთ. Თითქოს წინასწარ ზეიმობთ, იცით? Și patonul, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოდის. Ოშო ძენ ტარო არასოდეს რომ არ მღალატობს ისეთი ტაროა. Ნახეთ, აქ ჩანხართ ბედნიერად, რაღაცა ბედნიერების მოლოდინში ხართ. Შეიძლება უკვე არის დაწყებული ეს ბედნიერება. Და ნახეთ, აქაც როგორც ლიდერი ისე გრძნობთ თავს ლიდერულად ამ ცხვრის ფარაში. Გესმით? Თქვენ რაღაც გამორჩეული თვისებების ადამიანი, რაც სხვას არ გააჩნია. Ადრე თუ იყავით ცხვარი, ეხლა თქვენ თავში მონახეთ რაღაცა ისეთი გრძნობები, ისეთი უნარები, რომ თქვენ თავს ეუნებით, კაცო, მე ადრე როგორც გამზარდეს, როგორც ცხვარი, მაგრამ მე არ ვარ ცხვარი რა, არ ვარ ცხვარი. Ნუ მეუნებით, რომ ცხვარი ვარ, იმიტომ რომ არ ვარ ბუნებით ცხვარი და დამაცადეთ რა ცხოვრება. Და მართლაც თქვენ იწყებთ დამოუკიდებლად რაღაც საქმეებში ნაბიჯების გადადგმას. Თქვენ არ ხართ ცხვარი, დამოუკიდებელი აზროვნების ადამიანი ხართ. Ხართ ლომი. დიახ, ხართ ლომი. ჩვეულებრივი ადამიანი არ ხართ. Რაღაც არის გამორჩეული თქვენში, ან დიპლომატი, ან მიდგომა, რაღაცა საკითხებთან მიმართებაში, ან ნიჭი, ან რაღაცა გონიერება. რაღაცით ხართ, აი ლიდერი, იცით, ლიდერული ბუნების ადამიანი ხართ. Da, arari gasakpiro rom itkhovt kidevats, ai rom pativi mecit, lomi khart boloze bolos, lomi pativisatse mitkhovelia, kho esia. Da tken tu lomis tvisebebi gak, tken pativisatse mi adamiani kho, tken jqui, tken diplomati, tken simshvidit, mepuri simshvidit. Mesame shekitva, ramdenat mishnelovania es sakitkhi tkentvis. Nakhotaba, ramdenat mishnelovania es sakitkhi tkentvis. Randinat mishnelovania es sakitkhi tkventvis, apo vnakhot ert'i randinat mishnelovania. Randinat mishnelovania es sakitkhi tkventvis. Diak, tsalen mishnelovania, svadajori samqaro geunebat. Rom, თქვენ შეგიძლიათ რაღაცა ტელეპატიური ნიჭი გაქვთ თითქოს. Ნახეთ, ამოხვედით როგორც მაგი. Მაგრამ აი ასეთ პოზიციაზე იყო. Ეს კი რას ნიშნავს? Საყვარო გეუნებათ, რომ გამოიყენეთ თქვენი უნარები. იმიტომ რომ დაგჭირდებათ. Აუცილებლად დაგჭირდებათ. Სულ ახლო მომავალში. Შეიძლება უკვე დაწყებულია კიდევაც ეს პროცესი. Ჩანს კოშკი და ჩანს და ოჯახების თემა. Ოღონდ ამოტრიალებული. Აი ესე ჩანს. Და ოჯახების თემა.
Akari saciro tkveni diplomatia, tkveni magiuri unarebi, rats qvelas gavgachnia. Tavaria diplomatia chqua da goneba gamoichinot, ragats aghnishnul situatsiashi. Vnakhot aba osho zentaros kitkhot erti. Randinat mishnovania es sakitkhi tkventvis da rogor unda moiktset. Randinat mishnovania es sakitkhi tkventvis. Nakhet akatsamovida magi. Ostati, magi. Ise rogot sva dastashi amovida es. Osho zentaroshi amovida es. Ostati, tviton osho. Samgarodan gadmova ragats iseti informatsia. Razat tkven sheigznot, razat tkven kvetsnobierat gaigebt. Rom aghnishnul situatsiashi miigebt dakhmarebas. Intuitsiurat da es ikneba zalyan mishnovani tkventvis. Aba ra shedegs gamoigebs es dakhmareba da randinat tsagadgebat tkven. Ki. Ai es ragatsa dabrkoleba, es ragatsa gansatsdeli, romelits chans momavlidan. Ძალიან შეგიმსუბუქდებათ ამ თქვენი დიპლომატით, თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით. რაღაცა სწორ ნაბიჯებს გადადგამთ. ცხოვრება ხო ჭადრაკის თამაშია. თქვენც აქ რაღაცა სწორ სვლებს გააკეთებთ. მაქსიმალურად შესუსტდება ნეგატიური ენერგიები, რომელიც ჩანს მომავლიდან. თქვენი დიპლომატით, თქვენი ჭკუით და თქვენი გონებით და თქვენი ნაბიჯებით. Შემდეგ არის თუ არა ეს საკითხი ძუნება თქვენთან მიმართებაში, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. Არის თუ არა ძუნება თქვენში? Ეს ძუნებამ გამოიწვია ეს თქვენი რაღაცა სურვილი, რა სურვილითაც მიდიხართ, აბა ვნახოთ, არის თუ არა ძუნება? იქნებ ძუნების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით, ხო? Საინტერესო არა, ნახოთ, რამდენად არის ეს ძუნება თქვენთვის. Ats samqaro itkhos metgonierebas da pirdapir minishneba ari. Pirdapir minishneba ari, rom mentalurat iqavit ftkhilat. Intuitsia gamoichit, intuitsia unda iqos gamzaprebuli tken gishvelit intuitsia da sidinje. Sidinje, sanam nabits gadadgavt 100 jer gazomet. 100 jer gazomet im tkens ragats dasakhul gzaze. Aba vnakhot erti osho zentarosat shevekitqot ra aris amistana es gza. Aris tu ara es sagikhe tsuneba tkventan mimartebashi vnakhot erti osho zentaro rogor khedas. Zalyan magari gardebi amodis. Zalyan. Tkven es ambavi imdenat zlieri khart jeriti modit akedan davitsqot. Bioveli aura გაქვთ ჯამრთელი. ეს ნიშნავს, რომ სამყარო არის თქვენთან ახლოს. თქვენ გწამთ ღმერთის არსებობის, თქვენ გწამთ სამყაროს უზენაესი ძალების არსებობის. ნახეთ, პირდაპირ აურა ჩანს. იოველი, აი. თქვენ აქ ჩანხართ ადამიანი, რომელიც არის საკმაოდ გამოცდილი, უნახავს ისიც, ესეც. ჭაობშიც ჩასულა და ამოსულა, კი ბატონო. Gauperthia da amas qolaper zatsnobierebs itsis shavi ra aris da tetri ra aris am adamian sheule garcheva tsudis da kargis borotebis da siketis borotebashi sheileba borotebashi ara magram tsunebebshi iqo adre da amovida gaatsnobiera rom araperi arqrea tsunebebshi araperi arqrea და მას ურჩევნია რომ ისევ ნათელი გზით იაროს. აი ეს ხართ თქვენ. და რაც შეეხება ამ საკითხთან დაკავშირებით, არის თუ არა ეს საკითხი ძუნება თქვენთან მიმართებაში? არის ეს საკითხი ძუნება თქვენთან მიმართებაში, მაგრამ თქვენ არ შეცდებით. ძალიან მომხიბლავია, ძალიან, მაგრამ თქვენ უბრალოდ არ შეცდებით. და ვერავინ ვერ ეცდება თქვენ შეცდენას. უბრალოდ არაფერი არ გამოვათ. მეხუთე, როგორ მოყვებათ ნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი? ნახოთ აბა. როგორ მოყვებათ ნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი?
როგორ მოყვებათ ნებაზე ეს თქვენი ჩანაფიქრი. Ჩანაფიქრი ნებაზე არ მოყვებათ მაინც და მაინც, რადომ იცით? Იმიტომ რომ სამყარო აფრკოლებს, ეს არ არის თქვენი საქმე. Არ არის თქვენი საქმე. Აბა ნახოთ. Კი, თქვენი ცდელობა მაინც ჩანს. Ну, ეცადეთ, კი ბატონო, ეცადეთ. Რაც არ უნდა გითხრათ, რაც არ უნდა არ მოგითხრათ, რჩევები, რაც არ უნდა სხვებმაც გითხრან. Ragazzebi, mainz mochteba, itzit. Ragazzebi, mainz chteba, homit, ragazze tweet dinebit. Imitor, esarist tkvenigza, tkvenunda gaia rotesksa. Damas veram virga acerips. Meepsi sabolo surati, tkvenam ciana pikshi. Nahot, rogur kheta, tkven sabolo, am suratshi. Sabolo surati, tkvenam ciana pikshi. Rogur chanhat sabolo, asuhi. Ნახოთ, აბა რა პასუხი ექნება წრიულ ტაროს. Საბოლოო პასუხი. Აი, აქ ჩანხართ სამყარო გაჩვენებთ. Აი, ესეთი პოზიცია, ნახეთ. Აი, ესეთი პოზიცია. Სამყაროდან გამოწვევა, რომ თქვენ იყურეთ წინ. Უნდა იყუროთ წინ, იმიტომ რომ წინ არის უფრო მეტი პერსპექტივა თქვენთვის ბედნიერებისკენ, გესმით? Ბედნიერების პერსპექტივა გაქვთ უფრო მეტი და ამას დანახვა სჭირდება. Ნახოთ, აბა თუ დაინახავთ თქვენ ამას. Ისევ გამოწვევა მოვიდა. Სამართლიანობის არკანი. Სამართლიანობის არკანი რაღაცა დროულად ხდება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ძალიან დროულად. Დარამაგარია. Აი, ეს ხართ უკვე თქვენ. Energiuli, mhne, tsmenit, sakutar tavshi darzmunebuli adamiani, miagelveps rashs, da ekhla ukve damjirdeba ozhodzin daro. Sabolo surati tkven am chanafikrshi, rogor khedavt. Sabolo pasukhi, sabolo surati tkven am chanafikrshi, rogor khedavt da davasrulot ase. 1 2 da 3 ერთი, ორი და სამი. Აქ ჩანს, ნუ რაც ვილაპარაკეთ, აცნობიერებთ ყველაფერს, ისა, ესა თანამონაწილეობა სამყაროსთან ერთად მოქმედებთ ყველაფერი ისა და არის კიდევ რაღაცა დანაშაულის შეგრძნება, გესმით? Რვიანი არკანი ამოვიდა, როცა კოსმოსისა და მიწიერი ენერგიები ერთმანეთს ერწყმიან და სწორედ აი აქ არის გარდამტეხი უკვე. Თქვენ ცხოვრებაში ან იქით უნდა ან მიწისკენ უნდა წახვიდეთ ან სამყაროსკენ, გესმით? Მიწისკენ ახლა პირდაპირ გაგებით კი არა, უბრალოდ მატერიალური ინტერესებისკენ. თქვენზეა დამოკიდებული რომელს აირჩევთ, მატერიალური ინტერესებს, მიწიერი ინტერესებს თუ კოსმიური ინტერესებს სამყაროს? Აქ ჩანს რომ უფრო კოსმიური ინტერესებს. Აი ნახეთ, ეს არის ერთგვარი ტრანსფორმაცია თქვენს სულში, თქვენს გონებაში. Mentaluri განვითარება, რა თქმა უნდა, ადამიანი არის განვითარებადი ორგანიზმი, ის სულ ცდილობს განვითარებას, სულ სანთელივით იწვის და სულ უნდა რომ აი ესე განვითარებაში იყოს. Რა თქმა უნდა, მე საუბარი მაქვს ადამიანზე, რომელიც არის მოწადინებული, რომ მენტალურად განვითარდეს, სულიერად განვითარდეს. Და თანამონაწილეობა აქ ჩანს სამყაროსთან თქვენი მეგობრული მჭიდრო ურთიერთობა. შესაბამისად სამყარო დგას თქვენს გვერდით ნებისმიერ სიტუაციაში და გეგზავნებათ თქვენ სიგნალები, მინიშნებები. ამას ალბათ თქვენც ამჩნევთ ინტუიციურად, მენტალურად, რაღაც აი ესე რაღაც მინიშნებებს. Შეიძლება ცუდად გახდეთ, ავად გახდეთ და ამან უბრალოდ აგაცდინოთ თავიდან რაღაც რთულ სიტუაციას. Აი ესეც მინიშნებებია, გესმით? Ანდა ერთნაირი ციფრები ნახოთ, დაინახოთ ერთნაირი ციფრები საათზე, კომპიუტერში, მობილურზე. ესეც მინიშნებებია, რომ რაღაცას დაუკვირდეთ, რაღაცა გააცნობიეროთ,
rasap irept, rogorap irept, ai zeti, ezet minici nebeps mi acțet ulat eba. Moglet, tkvenhart adamiani, romelic, vitardeba mentalurat, da am jobineps, ai am mitier, mitier intereseps, am jobineps, uprosorat cosmiur, sam aros intereseps, am jobineps, mitier intereseps. Tkvenhart mentalurat, gamitaribadi adamiani, da ogesalmebit tkven. Ai ese. Ese e ce-n visa ubret ase temaze. Risi gagebats gindat tarosgan. Ravit sehla. Sajaro ego es gashla. Vizidat rezonirda, vizidat genișna dehle es informația. Isi knebat kveni. Gamuit eri taros arhe vizidat ar gamugit eri. Agre gamuhatet kveni madlirba videos kvemot da like-et. Titeut kveni like-i umișnul vanese ce-n tuis taros tuis tkven tuis da taros arhe zarmateba gan vitarebis tuis. Rachele va personalura taros gardis gardis surotat, și da se nu-i ce-mi telefonis numers, hutic hrats hra, hutic vidiș vidiș sami od hisami, vimeure hutic hrats hra, hutic vidiș vidiș sami od hisami, dami rechet, dami mesiget, dau tkat drosati, dat când vis gavșalut, tarot, când sa vezi, egit hrebzet, când vei chartu lobit, când am informații, tic nebit gavt hilebuli, anu și iara rebuli. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și da, mire că hutic hrats hra, hutic vidiș vidiș sami od hisami. Minda ghisurut jamteluba, bedinierii pe care gata opna, dar putiți să-ți vină conodet. Mă mulțumesc pentru vizionare!